ის ოთხთვიანი ჩვენი მარში არაჩვეულებრივი ადამიანების ღირსეულების ამ ხელისუფლების მიერ ჩარეცხილების დამცირებულების შეურაცხყოფილების მაგრამ ნამდვილი ქართველების ნამდვილი მამულიშვილების ღირსეული პროფესიონალი ადამიანების რომლებიც უკვე 4 თვეა მუხჩაუხრელად დამდივართ მთელ საქართველოში დღეს დღეისობით მიახლოებით 2500 შეხვედრამდეა ჩატარებული მთელი საქართველოს მასშტაბი. არ დაბინოები არც ერთი კუთხე კუჭული. და თუ კი ვიმეს ერთი წლის წინ, როცა ბატონი ბიძინ ამბობდა, რომ ერთი წლის თავზე არჩევნების წინ ჩვენ მთელი საქართველო ერთ მუშტად ვიქნები შეკრულიო, ხელისუფლების წარმომადგენლებს ეს ზღამარი და ოცნება ეგონათ. ეს არის სინამდვილე, ახდენილი ოცნება. ხელოვანი ადამიანები ძალიან გზნობიერი ხალხია, ძალიან გზნობიერი ხალხია და ეს არის ინტელექტი. თუ ინტელექტი აქეთ გადმოდის, მაგ სადამე ვისაც ღალატობს ეს ინტელექტი, იმათ საქმე წასულია.